გამარჯობა, მე დღეს ავხსნი თუ როგორ ამოვხსნათ სისტემა ჩასმის ხერხით. ჯერ ვიტყვი რა არის სისტემა. განტოლებათა სისტემა ეწოდება ორი ან მეტი განტოლების ერთობლიობას, რომლებშიც განტოლებათა რაოდენობა და უცნობი წევრების ანუ ცვლადების რაოდენობა ერთმანეთის ტოლია. ჩვენი ამოცანაა ვიპოვოთ ცვლადების ის მნიშვნელობები, რომლებიც თითოეულ განტოლებას დააკმაყოფილებს. ეხლა ვიტყვი ზოგადად რა ხერხებით შეგვიძლია ამოვხსნათ სისტემა. ეს არის ჩასმის ხერხი, რომელსაც დღეს ავხსნი, შეკრების ხერხი და გრაფიკული ხერხი. ვთქვათ, გვაქვს მოცემული სისტემა. სისტემა ნომერ პირველი და ამოვხსნათ ეს ჩასმის ხერხით. გვაქვს მოცემული სისტემა x - y უდრის 11-ს, 2x + y უდრის 19-ს. ვხედავთ, რომ არ გვაქვს ერთი და იგივე ცვლადი, ამიტომ შეგვიძლია პირველი განტოლება ორზე გავამრავლოთ. აი ესე გამოვა. გამოგვდის ეს 2x - 2y უდრის 22-ს და 2x + y უდრის 19-ს. ეხლა ვხედავთ, რომ 2x და 2x ერთი და იგივეა, ამიტომ შეგვიძლია პირველი ან მეორე განტოლებიდან გამოვიტანოთ ეს 2x და ჩავსვათ მეორეში. ეხლა მე პირველიდან ავირჩიე. გადავიტანოთ -2y მეორე მხარეს და ეს დადებითი გახდება. ახლავე. აი ესეთი გამოგვივა 2x უდრის 22 + 2y და შემდეგ უკვე შეგვიძლია ჩავსვათ ეს 2x მეორე განტოლებაში და გამოგვივა 22 + 2y + y უდრის 19-ს. და ეს არის 22 + 3y უდრის 19-ს. ვხედავთ, რომ 3y უდრის -3-ს, ამას 3-ზე გავყოფთ და მივიღებთ, რომ y უდრის -1-ს. ეხლა ეს შეგვიძლია y-ის მნიშვნელობა ჩავსვათ პირველ განტოლებაში. გამოგვივა 2x - 2 - 1 უდრის 22-ს. გავამრავლებთ, ეს დადებითი გახდება. გამოგვივა 2x + 2 უდრის 22-ს. ვხედავთ, რომ უკვე ერთი ცვლადი გვაქვს, რომელიც უნდა ამოვხსნათ და ეს არის 2x. აქედან კი გავაგებთ უკვე x-ის მნიშვნელობასაც. გადავიტანოთ ეს 2 მეორე მხარეს და ეს გამოაკლდება 22-ს, 2x უდრის 20-ს და x უდრის 10-ს. ასე ამოიხსნება ეს სისტემა და გამოგვივა ეს წერტილი 10 1, რაც არის ორი წრფივი ფუნქციის კვეთა. აი ამ ორი წრფივი ფუნქციის კვეთა, რომელიც ორივე ფუნქციას აკმაყოფილებს. მადლობა ყურადღებისთვის.